ასე რომ აქ 500 000-ია. იმედი მოქვს, ეს საკმარისია ჩემი ახალი სახლის გასალამაზებლად. აქ ჩემი პორტრეტი მინდა, რიან ადრე უჩანდი და აქ ოქროს ქანდაკება მოუხდება. და აი სუპერ ბოროტმოქმედების ახალი დავალება. სასწრაფოდ უნდა დავუკავშირდე ჩემს კოლეგას ჯოკერს, ძალიან მნიშვნელოვანი მისია გვაქვს შესასრულებელი. 35, 50. ეს ოთახის ქირაობისთვისაც კი არ არის საკმარისი. სუპერ ბოროტმოქმედად მუშაობით იმდენ ფულს ვერ ვშოულობ, როგორიც ჰარლიმ მითხრა. გამარჯობა, ჰარლი. მე მხოლოდ შენზე ვფიქრობდი. ჯოკერ, გამარჯობა. მნიშვნელოვანი მისია გვაქვს. შენ მხვდი ჩემს საიდუმლო ადგილას. მისმინე, ჰარლი, არ მინდა სუპერ ბოროტმოქმედი ვიყო. რატომ? ეს პლანეტაზე საუკეთესო სამსახურია. შეგიძლია ყველაფერი გააკეთო, რაც გინდა. ნორმალური სამსახური მინდა ვიშოვო, თორემ მალე ქუჩაში ვიცხოვრებ. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი მისია გვაქვს. ბევრს გადაგვიხდიან. რამდენს? შენ შეძლებ ამ ქალაქში საუკეთესო სახლი იყიდო. შეგიძლია უფრო დეტალურად მითხრა? შეხვედრის დროს გეტყვი. შესაძლოა ტელეფონზე გვისმენდნენ. გასაგებია. და არ დაგავიწყდეს კოსტუმის ჩაცმა. ეს სავალდებულოა? იმიჯის შენარჩუნება აუცილებელია. გასაგებია, 2 საათში მანდ ვიქნები. ეს ბოლო შემთხვევაა, როცა ამ სამსახურს ვიღებ. კარგი, ძველია, მაგრამ ცოტას შევალამაზებ და კარგად იქნება. ცოტა უფრო მეტი მაკიაჟი მჭირდება. კარგი, აუ, სახის საღებავი დიდი ხნის წინ გამიშრა. არა უშავს, რამეს მოვიფიქრებ. ო, ფქვილი. სწორედ ეს მჭირდება. მაშ სად ვიშოვო დანარჩენი ფერები? ვიცი, ბოლოს და ბოლოს მე სუპერ ბოროტმოქმედი ვარ. და აი ჩემი მსხვერპლიც. მომეცი, მომეცი. ვაიმე, შეხედეთ ამ მოძალადეს. სინამდვილეში მე მოძალადე არ ვარ, არამედ სუპერ ბოროტმოქმედი ვარ. მოიცა, როგორი ბოროტმოქმედი ხარ? დახეული ქურთუქი შენზე 10ჯერ დიდია და დახეული ფეხსაცმელი გაქვს. ჯერ კიდევ ყველაფერი წინ მაქვს. საწყალი კაცი, შეგეძლია ჩემი ჩანთა აიღო და საჭმელი იყიდო. უბრალოდ ტელეფონს მე დავიტოვებ. ხო, ეს ნამდვილად არ არის იდეალური ძარცვა, მაგრამ მაკიაჟი მჭირდება. აქ ის კოსმეტიკაა, რომელიც მჭირდება. კარგი, მგონი კარგი გამოვიდა. უნდა ვიჩქარო. ჰარლი უკვე მელოდება. ბოდიში, ცოტა დავაგვიანე. ჯოკერ, საშინლად გამოიყურები. როგორც ყოველთვის, არაფერი არ მოგწონს. ეს სუპერ ბოროტმოქმედის კოსტუმია? როგორ ფიქრობ, რა არის ეს? ეს უსახკაროს კოსტუმია. წამოდი ჩემთან, სასწრაფოდ გალამაზება გჭირდება. ასე ბევრად უკეთესია. კარგი, ეს კოსტუმი ბევრი ფული ღირს. მაგრამ ახლა ნამდვილ სუპერ ბოროტმოქმედს გავხარ და არა უსახკაროს. საქმეზე გადავიდეთ. რა არის ჩვენი დავალება? ჩვენ უნდა გავყვეთ სუპერ გოგონას და მოვიპაროთ მისი საიდუმლო დოკუმენტები. სერიოზულად ამბობ? ეს დიდი ამბავი არ არის და აი ჯილდოც. ვაუ, აქ ამდენი ნულია. თანახმა ხარ, ჯოკერ? მაგრამ ეს სუპერ გოგოა, მასთან გამკლავება შეუძლებელია. გავაკეთებთ. სუპერ გოგონა ისეთი ძლიერი არ არის. შენ არ იცი? მას ნანო იარაღი აქვს. ჯოკერ, ჩვენი საქმე ასეთი მარტივი არ არის. ამიტომაც მოდის ხალხი ჩვენთან. უფრო მარტივი დავალება არ არსებობს? მაგალითად? მაგალითად ღობის შეღებვა ან ბავშვისთვის ნაყინის წართმევა. ამიტომაც არ გაქვს ფული, მხოლოდ მარტივ საქმეებს აკეთებ. კარგი, მაგრამ მე შესანიშნავ საქმეს ვაკეთებ. და ცოტას შოულობ. მაშ დამეხმარები თუ არა? ხო, ხო, ალბათ კი. შესანიშნავია, მაშინ საქმეს რა შევუდექი. გეგმაა? პირველ რიგში სუპერ გოგონას პოვნა და მისი ადგილმდებარეობის გარკვევა. მაგრამ როგორ გავაკეთოთ ეს? დაფიქრდი, ჯოკერ, სუპერ გოგონა რომ გამოჩნდეს, ვიღაცას უნდა დავესხათ თავს. და შემდეგ გავყვეთ მას. ჰარლი, შენ გენიოსი ხარ. იპოვე მსხვერპლი და სათანადოდ შეაშინე იგი. დიახ. ქალბატონო, სწრაფად მომეცით თქვენი საფულე. ისევ შენ ხარ, ლუზერი ყაჩაღი? კარგი, მე ლუზერი არ ვარ. სწრაფად მომეცი მთელი შენი ფული. კარგი, ყველაფერი წამართვი. მხოლოდ ტელეფონი დამრჩა. მომეცი ტელეფონი. არანაირად, მნიშვნელოვანი ინფორმაცია მაქვს აქ. კარგი, მომეცი, თორე მინანებ. სად არის ეს სუპერგოგონა? მომისმინე, გადი აქედან. თორე მიცოდე საქმე ცუდად გექნება. ჯოკერი საერთოდ ვერ უმკლავდება. მე უნდა დავეხმარო როგორც ყოველთვის. კარგი, კარგი. რა გვაქვს აქ? ო, არა, ეს ჰარლი ქვინია. ეს ტელეფონი ახლა ჩემია. გთხოვ, დამიბრუნე. მასზე მნიშვნელოვანი მონაცემებია. საზიზღრობაა, ძველი მოდელია, ეს არ მჭირდება. მის ჰარლი ქვინ, ყველაფერს მოგცემთ, რაც გსურთ. როგორც იქნა, ჰარლი ქვინ, ისევ წესრიგს არღვევ? კი, და რას იზამ? კარგად ხარ? გამოფხიზლდი. წავიდეთ აქედან. კარგად ხარ? ჰარლი, ეს მისი მანქანაა. ეს არის ის, რაც გვჭირდება, მხოლოდ მისი გაყოლა რჩება. მე გავაკეთებ. ჯოკერ, სუპერგოგონა მოდის. რას აკეთებ? გავარკვევ, სად არის მისი სახლი. რა სულელია? დიახ, სუპერგმირობა ადვილი არ არის. ყოველ დღე ვიღაც საფრთხეშია. კარგი, ადამიანი გადავარჩინე. ახლა შემიძლია ჩემს სახლში დავისვენო. ვაუ, სუპერგოგონა ისეთი სწრაფია. იმედია, ჯოკერი ამას თავს გაართმევს. საბოლოოდ ჩემს ბუნაგში ვარ. იმედია, არავინ მომყვებოდა. რა მაგარი ვარ! კარგია, სუპერგოგონა თავადვე ვიპოვე, ჰარლი უნდა მოვიყვანო. გამარჯობა ჯოკერ, როგორ ხარ? როგორ მოაგენი აქაურობას? სუპერგოგონა ძალიან სწრაფად გადაადგილდებოდა. ჩიპი გამოვიყენე. ჩიპი? მე არ შემიძლია ჩიპის ყიდვა, ამიტომ ძველებურად მომიწია მისი დადევნება. კი, ჯოკერ, თუ ასე გაგრძელდა, ბოროტმოქმედი აღარ იქნები. კარგი, და რატომ? კარგი, გაჯეტები არ გაქვს, ბებოსაც გივე წაართვი ტელეფონი. კარგი, გაჯეტების გარეშეც შემიძლია, ბებია კი ძალიან ძლიერი იყო. ვარჯიში გჭირდება და არა საბაბების მოძიება. შესაძლოა რომ მართალი ხარ. მაშ ასე, დავუბრუნდეთ საქმეს. უნდა გავარკვიოთ რას აპირებს სუპერგოგონა. ჰარლი, მოდი აქ. კი, გისმენ. დახარე თავი. ჩვენ უნდა მოусმინოთ რას ამბობს ის. საუკეთესო გაჯეტია ფარული მოსმენისთვის. მოიცა, რამე გესმის? არაფერი. ჯოკერ, ეს მოწყობილობა ხმას არც შენ აძლიერებს. ბუ! აა, ჩემი ყურები! ო, ჯოკერ, რა სულელი ხარ? რა? ჩუმად. მე საერთოდ არაფერი არ მესმის. გაჩუმდი, გაგიმართლა რომ არ გვისმენდა. გაჩუმდი. დიახ, ეს ჩემი ყველაზე ამბიციური პროექტია. რა სახის პროექტზე ამბობს? მე ვხსნი ჩემს სუპერგმირების სკოლას. იქ ყველას ვასწავლი. ის სრულიად გაგიჟდა? ჰარლი, რა თქვა მან? წარმოიდგინე, სუპერგოგონას სუპერგმირების სკოლის გახსნა უნდა. ჩვენ ის უნდა შევაჩეროთ. ეს ხომ უბრალოდ სკოლაა, რა მოხდა მერე? ჯოკერ, ჩართე ტვინი უკვე. ეს ნიშნავს, რომ მეტი მტერი გვეყოლება. კარგი, კი, მართალია, კარგი. რაღაც მოიფიქრე. ამასობაში ჩვენ გავაგრძელებთ მის ყურებას. ქალბატონო სუპერგოგო, გჭირდებათ მკაცრი დაცვა თქვენ სახლში თუ არა? არა, ჯობია ქალაქის პატრულირებისთვის მცველები გავაგზავნოთ. არ გეშინიათ? ახლა ბევრი ბოროტმოქმედი გდევნით. არც ერთი მათგანი არ არის ჩემი ღირსეული მოწინააღმდეგე. როგორ ბედავს ჩემს არასათანადოდ შეფასებას? რაც შეეხება ჯოკერს, ხუმრობ? ის ლუზერია. მეც ვეთანხმები ამას. და ჰარლი ქუინი, ის საერთოდ არ არის ძლიერი. მე მისი არ მეშინია. ამაოდ, თავად ნახავ რისი გაკეთება შემიძლია. სუპერგოგო, ეს დაინახე? ვერაფერი დავინახე. ალბათ მომეჩვენა. დამშვიდდი. არავინ იცის ჩემი საიდუმლო ბუნაგის შესახებ. ჩემს პოსტზე უნდა წავიდე. წარმატებები. გაიგე? მან ჩვენ ლუზერები გვიწოდა. ჩვენ არა, არამედ მხოლოდ შენ. არა უშავს. შეწყვიტე ლაპარაკი. სახლში უნდა შევიდეთ. შეგვიძლია მეორე სართულზე ფანჯრიდან შევიდეთ? ღიაა. სიმაღლეები მძულს. რა გავაკეთოთ? ჩვენ უბრალოდ კანებში შევალთ. არ შევალთ, აქ მცველია. მცველი უნდა მოვიშოროთ. აი, ეს ჩემი ახალი გამოგონებაა. მოიცა, რა ჯანდაბაა? ეს ჩვეულებრივი ისარია. ფრთხილად, მასში შხამს ასხამენ, რომელიც მსხვერპლს აძინებს. ვინ არის აქ? გამოდით სასწრაფოდ. მან ჩემი ისარი დაიჭირა, წარმოუდგენელია. ვინ ისვრის ასე? ყურები დაიფარე. ო, ძალიან მეძინება. ო! რა იყო ეს? ეს ხმა ადამიანს რამდენიმე წამში აძინებს. ვაუ! გაგიმართლა რომ ყურები გაქვს დახშული. ყოველი შემთხვევისთვის შეგეძლო ყურსასმენები მოგეწოდებინა. დიახ, ახალი ტექნოლოგიები, შენც უნდა გამოიყენო ისინი. ტელეფონს მე თვითონ ავიღებ, გამომადგება. 2 საათი გვაქვს სანამ გაიღვიძებს. კი, ღრმად ძინავს. შემოდი, ბევრი საქმე გვაქვს. უბრალოდ დამშვიდდი. კარგი, ასე რომ დროა სუპერგმირთა სკოლაში მოსწავლეები ვეძებოთ. ეს სკოლა არასდროს გაიხსნება. მასწავლებლები მაინც უნდა ვიპოვო. დახმარება უნდა ვსთხოვო ფლეშს, აკვამენს და ბეტმენს. კარგი, ის ბევრ მაგარ სუპერგმირს იცნობს. მოიცა, მე ყველაზე მაგარი ვარ. ამაში ეწვი გეპარება? მართალია. კარგი, მოგვიანებით გავაკეთებ. ახლა კი სპორტ დარბაზში წასვლის დროა. ფორმას ვერ დავკარგავ. დამალვა გვჭირდება, ის აქ მოდის. აა, დამალვა გვჭირდება. უცნაურია. კინაღამ ჩავიფსი, მან თითქმის შეგვამჩნია. ჩვენ არა, შენ, შენი შენიღბვა საერთოდ არ გამოდგება. ასეთი მაგარი გაჯეტებისთვის ფული არ მაქვს, სადაც შემიძლია ვიმალები. აქ ყველაფერი რიგზეა? ხედავ, ყველაფერი კარგადაა. ვარჯიშზე მივდივარ, თვალი ადევნეთ ბუნაგს. სუპერგოგონას მაგარი ბუნაგი აქვს. კი, თითქმის ჩემივით. რას ვეძებთ? სუპერგოგონას საიდუმლო დოკუმენტებს. სად შეიძლება იყვნენ ისინი? ყველგან, უბრალოდ ფრთხილად იყავი. შესაძლოა აქ ხაფანგები იყოს. ვაუ, ლეპტოპები! ლეპტოპში უამრავი ინფორმაციაა. ჯოკერ, ცხოვრებიც დაიღალე? შეიძლება ლეპტოპშიც იყოს ხაფანგი? რა თქმა უნდა, თითქოს გუშინ გახდი სუპერ ბოროტმოქმედი. შეგიძლია გახსნა. ჯანდაბა, აქ პაროლია. ასე რომ ჩემი სუპერკომპიუტერი გატეხავს მას. უბრალოდ ლოდინი მოგვიწევს. როდის არის სუპერგოგონას დაბადების დღე? სუპერგოგონა ასეთი სულელია და ასეთი მარტივი პაროლი ექნება? რთული პაროლები გამაღიზიანებელია, მათი დამახსოვრება რთულია. ჯოკერ, დაივიწყე, კომპიუტერი ყველაფერს გატეხავს. მას შეუძლია 2 საათის განმავლობაში გატეხოს და სუპერგოგონა მალე დაბრუნდება. მისი დაბადების დღე 15 აპრილსაა. და რომელია მისი საყვარელი კერძი? მგონი ათქვეფილი კვერცხი და ბეკონია. ეგ არის. სუპერგოგონას პაროლი პირველივე ცდაზე გატეხე? ზოგჯერ ადამიანის ტვინი კომპიუტერისაზე უკეთესია. კარგი, მოდი შევხედო. ამ კომპიუტერზე არაფერი მნიშვნელოვანი არ რა არის. არის მასზე? აკვამენთან მიმოწერა. ფუ, რა სულელები არიან. სუპერგოგონა აკვამენს ხვდება? არ ვიცოდი. მაგრამ ეს ინფორმაცია არ გვჭირდება. ჩვენ ახლა სხვა რამისთვის ვართ აქ. მგონი აქ სამალავია. მაშინ უნდა ვიპოვოთ. თუ იპოვი, მაშინვე დამიძახე. გასაგებია. თავი მისკდება. რა მოხდა? მე ვიდეგი სადარაჯოზე და შემდეგ მოიცა და შემდეგ ჰარლი ქვინი და ჯოკერი დამესხნენ თავს. გამახსენდა, მოიცა. კარგი. ტელეფონი წამართვეს. დამხმარე არ მყავს. მაინტერესებს, სუპერგოგომ უკვე დააკავა თუ არა ისინი? კარგი, ჰარლი, შეხედე, ეს სუპერგოგოს ნანოიარაღია. ახლავე დადე. მინდა რომ ჩემთვის ავიღო, ის ვერც კი შეამჩნევს. აქ ამისთვის არ მოვსულვართ, ზედმეტს არაფერს ვიღებთ. ეს ჩემი შანსია ნამდვილი იარაღი ვიშოვო, ეს მე მექნება. აი, აქ ხართ. ყველანი ადგილზე გაშეშდით. და თუ ნაბიჯს გადავდგამ, მერე რა? კარგი. ბუნაკში ყველა ხაფანგი გავააქტიურე. ერთი მოძრაობა და მორჩა. კარგი, მაშინ ისიამოვნე ჩემი სიცილის გაზით. ეს უბრალოდ ბურთია. კარგი, იმპროვიზირებულ მასალებთან ვმუშაობ. მთავარია რომ კარგად გამოვიდეს. როგორც ჩანს არ მუშაობს. ჯოკერ, რას ულელი ხარ? რატომ წამოგიყვანე? მოიცა, ხაფანგში გაიბმები. შენი ხაფანგების არ მეშინია. ახლა კი მოკვდები. ვაიმე! მიუხედავად იმისა, რომ ჯერ სუპერგმირი არ ვარ, კარგად ვუარჯიშობ. ჰარლი ტყვედ ჩავარდა. ახლა ნამდვილად ყველაფერი მორჩა. ჯოკერ, შეწყვიტე პანიკა, ძალა მოიკრიბე, მიდი. კარგი. სუპერგოგონა მალე დაბრუნდება და ყველას დაგაპატიმრებთ. ცუდია. კარგი, ვნებდები. შეიძლება შენი სახელი მაინც გავიგო? მალე სუპერგმირი გახდები. ისე, მე სარა მქვია. კარგი, მოდი დავიწყოთ. სარა, ახლა შენ ძალიან დაღლილი ხარ. გადი აქედან. გინდა რომ დაიძინო, თვალები გეხუჭება. მოიცა, არა, არ მინდა. ახლა ჰარლი ქვინს გაუშვებ და დივანზე დაჯდები. დივანზე დაჯდები. ახლა კი მშვიდად დაიძინებ. ყოჩაღ, როგორ გააკეთე ეს? ჩვეულებრივი ჰიპნოზი. ეს წიგნებიდან ვისწავლე. სხვათა შორის აქ არის სათვალეები. ეს რა სათვალეებია? ისინი ფარულ ხაფანგებს აჩვენებენ. კარგი, მაგარია. სხვათა შორის კინაღამ ხაფანგში გაები. ვაუ, ღმერთო ჩემო, კიდევ ერთი ნაბიჯი და გავებმებოდი. ხედავ? ამიტომ სათვალე გაიკეთე. ვაუ, აქ ამდენი სხვადასხვა ხაფანგია. სხვათა შორის მივხვდი სად ინახავს სუპერგოგო თავის ძვირფას ნივთებს. და სად? ოფისში, იქ კიდევ ბევრი ხაფანგია. აქ დარჩი, მალე დავბრუნდები. ასე რომ ყველა ხაფანგი გამოვხვდე. ახლა შეგვიძლია წავიდეთ? არა. გითხარი, რომ საქმიანი ვიზიტით ვართ აქ. ბოდიში, ვერ შევიკავე თავი. ისინი ამ დავალებისთვის დიდ ფულს მოგვცემენ. ჩაკეტილია. ვიცოდი. არ ინერვიულო, მე კარის გაღების ოსტატი ვარ. მე ძალიან ბევრი კარის საკეტი გამიღია ამით. მართლა? კარგად გამომდის, რამდენიმე წამში გავხსნი. ჯანდაბა, ეს ხომ გაფუჭებულია? გზა დაუთმე პროფესიონალებს. ამ ოთახის გასაღები გაქვს? კარგი. ეს ყველა კარის გასაღებია. ნებისმიერი კარის გაღება შეუძლია? მაგარია. ეგ არის, შედი. შეიძლება ერთი კითხვა დაგისვა? მხოლოდ ერთი. სად მალავ ყველა შენ გაჯეტს? პატარა ჩანთა გაქვს. ეს დიდი ჩანთაა. უბრალოდ ყოველთვის მცირე ზომისაა. ოდესმე მეც მექნება ასეთი გაჯეტები. ახლა კი წავიდეთ. სუპერგოგო მალე დაბრუნდება. ვაუ, სუპერგოგონას ოფისი. და აი ისინიც. საიდუმლო დოკუმენტები. იეს, ჩვენ დიდრები ვართ. მათ ჩემს პატარა ჩანთაში ჩავდებ. რა არის შემდეგი? რამდენიმე წუთი მიმოვიხედოთ ირგვლივ და წავიდეთ. ვარჯიში ძალიან დამღლელია. რაღაც რიგზე არ არის აქ. სარა, სარა, გძინავს? კარგი, კიდევ 5 წუთი. ჰარლი ქვინი აქ იყო? კი, ისინი ოფისში არიან. კარგი. აი დაგიჭირეთ. სუპერ გოგო, ჩვენ უბრალოდ გავდიოდით. ჯოკერ, ნუ იქნები სულელი, უკვე დამღალე. კარგია რომ თქვენ თვითონ მოხვედით ჩემს ბუნაკში. ეს ნამდვილი ბუნაკი არ არის, საშინელებაა. თან მცველი გყავს. შენ ვითომ სუპერ გმირო. სუპერ გმირებსაც უნდათ დასვენება, მათაც სჭირდებათ დახმარება. შენი მცველი საზიზღარია, არაფრის კეთება არ იცის. კარგი. ის მალე ყველაფერს ჩემს სუპერგმირების სკოლაში ისწავლის. დაივიწყე. სუპერგმირების სკოლა აღარ იარსებებს. კი, ჩვენ სუპერ ბოროტმოქმედების სკოლას გავხსნით. სუპერგმირების სკოლა გაცილებით უკეთესია. სუპერ ბოროტმოქმედები გაცილებით უკეთესები არიან. ბავშვებო, რას ფიქრობთ? ვინ უფრო მაგარია, სუპერ ბოროტმოქმედები თუ სუპერგმირები? კი, კომენტარებში დაწერეთ. მაინტერესებს წავიკითხო. კარგი, ამ სუპერ გოგონას ორ წამში დავამარცხებ. აა! ჯოკერ, ეს ყველაფერი შენს გამოა. მე რაღაც მაინც ვეცადე. ისეთივე სუპერ ბოროტმოქმედი ხარ, როგორიც სუპერ გოგო ბალერინაა. გაგვიშვი! რა თქმა უნდა, გაგვათავისუფლებს. რატომ ყვირი ხარ? იმიტომ რომ მეშინია. გაგვიშვი! კარგი, აქ დარჩით პოლიციის მოსვლამდე. ნუ ღელავ ჰარლი, ჩვენ გავიქცევით. რა არის ეს? ეს ლაზერული ფრჩხილის ქლებია. ის სწრაფად ჭრის ლითონს. მოდი ვცადო. ჰეი, ჰარლი, მე ჯერ არ გამოსულ ვარ. ვიცი, იჯექი და დაფიქრდი შენ საქციელზე. ჰარლი, არ მიმატოვო, აქ მარტო მტოვებ? მოიცა, დავალება შევასრულე და არ ვაპირებ შენნაირ ლუზერს ფული მივცე. კარგი, ჰარლი, არ მიმატოვო, ციხეში წავალ. ციხეში ქირის გადახდა არ მოგიწევს. ჩაო, ჯოკერ. ღმერთო ჩემო, ჰარლი ქვინს აღარასდროს აღარ დავუჯერებ. მოიცა, სად არის ჰარლი ქვინი? ალბათ უკვე შორსაა. ანუ გაიქცა? და მიგატოვა, რა მაგარი მეგობარია. პოლიცია გზაშია? არა, ნუ ღელავ. მე ახლა მნიშვნელოვან შეხვედრაზე უნდა წავიდე. პაემანზე აკვამენთან? საიდან იცი? ვიცი რომ ხვდებით ერთმანეთს. თქვენი მიმოწერა წავიკითხე. მოიცა, მიმოწერა წაიკითხე? რა საშინელებაა? გამოდი გარეთ. კარგი, გარეთ მიშვებ? კი, მაგრამ ერთი პირობით. არავის ეტყვი ჩემსა და აკვამენის შესახებ. კარგი, ასეთი საიდუმლოა? კარგი, არ მიყვარს პაპარაცების დევნა. არ გეშინია რომ დანაშაულს ჩავიდნენ? არ გეწყინოს ჯოკერ, მაგრამ შენ ნამდვილად არ ხარ შესანიშნავი სუპერბოროტმოქმედი. სინამდვილეში მე. კარგი, მოდი ჩვენს სუპერგმირების სკოლაში. იქ მოგეწონება. სუპერგმირი გავხდე? არც კი ვიცი. კი, მოდი. დავფიქრდები. არა უშავს სუპერ გოგო, ჩვენ მალე შევხვდებით და ბავშვებო, თქვენც მალე შეგხვდებით ახალ ვიდეოში. ასე რომ, თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის ყველას!